ერთის ეთერშია შაბათის კურიერი. ახლა თქვენ უყურებთ რუსთავიორს და ამაში თქვენ საკაბელო ოპერატორს უხდით ფულს. საკაბელო ოპერატორი თქვენს მიერ გადახდილი თანხის ნაწილს ურიცხავს უცხოურ არხებს, მაგრამ ქართულ ტელევიზიებს ერთ თეთრსაც არ აძლევს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს პროდუქციას თქვენზე ყიდის. მას შემდეგ, რაც ქართულმა არხებმა კუთვნილი თანხა მოითხოვეს, საკაბელო ოპერატორებმა გათიშვის გადაწყვეტილება მიიღეს და უფრო მეტიც, პარლამენტს სთხოვენ ახლა მიიღოს კანონი, რომელიც ტელევიზიას უფლებას ჩამოართმევს, რომ მოითხოვოს თანხა მის მიერ წარმოებულ პროდუქციაზე, რომელიც თავად მედიას ნამდვილად ცოტა არ უჩნდება. დეტალებში თეონა ცხომარიძემ გაერკვია. საკაბელო კომპანიები კომერციულ ტელევიზიებს უპირისპირდებიან. საკაბელო ტელევიზიების კავშირი მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანას ითხოვს, რომლის მიხედვითაც არხების გადაცემა უფასოდ შეეძლებათ. მაუწყებლებს კი აღარ ექნებათ უფლება ტრანზიტის საფასური მოითხოვონ. კერძო კომპანიები თვლიან, რომ თუ ამ ცვლილებებს პარლამენტი მხარს დაუჭერს, მათი საკუთრების უფლება უხეშად დაირღვევა. ეს წინადადება წინააღმდეგობაში როგორც საერთაშორისო პრაქტიკასთან, სადაც ტელევიზიების დაფინანსების ერთ-ერთი წყარო სწორედ საკაბელო ოპერატორებისგან მიღებული თანხებია, ასევე წინააღმდეგობაშია საქართველოს კონსტიტუციასთან, იმიტომ რომ საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებული საკუთრების უფლება ირღვევა, როდესაც მის მესაკუთრეს, ანუ ტელევიზიას არ აქვს უფლება მოახდინოს საკუთარი ქონების რეალიზაცია. ინტელექტუალური საკუთრების უფლება არის კონსტიტუციით დაცული უფლება. ზოგიერთ საკაბელო ოპერატორი ცდილობს, რომ ასე ვთქვათ, არასწორი ინფორმაციის მიწოდების გზით არასწორი წარმოდგენების შექმნას დაბნეულობა გამოიწვიოს, თუმცა დარწმუნებული ვარ, პარლამენტარები ჩაიხედავენ ამ საკითხში, ძალიან მარტივი არის ზედაპირზე ჩანს ყველაფერი. გადაიქცევა თუ არა საკაბელოების მიერ წარდგენილი წინადადება საკანონმდებლო ინიციატივად ეს პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტმა უნდა გადაწყვიტოს. ექსპერტები დეპუტატებს ურჩევენ, დისკრიმინაციული ცვლილებები არ მიიღონ და ტელევიზიები უსამართლო მდგომარეობაში არ ჩააყენონ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეთანხდნენ ტელევიზიები და საკაბელოები. რატომ? იმიტომ რომ არ დაზარალდეს პირველ რიგში მომხმარებელი, ხომ? იმიტომ რომ ესმის ეს არის ბიზნესი, მეორე მხრივ ეს ბიზნესი არის ადამიანებისთვის, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი მიიღოს ინფორმაცია. და არსებული ნორმა ამას აწესრიგებს. ექსპერტთა ნაწილის აზრით, პროცესი დამოუკიდებელი კომპანიებისათვის ფინანსური პრობლემების შექმნას ემსახურება. თუ საკაბელო კომპანიები ტელეარხის ქსელში ჩართვისთვის აბონენტისგან გადასახადს იღებენ, სპეციალისტებისთვის გაუგებარია, რატომ უნდა მიიღონ მათ ტრანსლირება უფასოდ, მით უმეტეს რომ ტელევიზიების გადაცემების დამზადება სოლიდური თანხა უჯდებათ. ეს არის კრიტიკულ მედიაზე ფინანსური ზეწოლის ბერკეტი და ჩვენ ვიცით, რომ ამ თვალსაზრისით არათანაბარი პირობები არის შექმნილი მედია ბაზარზე და ეს არის კიდევ ერთი დამატებითი მექანიზმი იმისთვის, რომ მედია საშუალებებს, რომლებიც თვითკმარები არიან, კომერციულ შემოსავლებზე არიან დამოკიდებული, შეზღუდოთ შემოსავალი. რუსთავიორი, მარაო, კომედიარხი, იმედი, მაესტრო და GDS-ი, ყველა ეს არხი შესაძლოა მალე საკაბელო ქსელებიდან გაითიშოს, თუ საკაბელო და კერძო არხებს შორის შეთანხმება ვერ მოხერხდა. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია მხარს კერძო არხებს უჭერს და საერთაშორისო პრაქტიკაზე მიუთითებს. მაუწყებლებისაგან საკუთარი აუდიოვიზუალური პროდუქციისათვის შესაბამისი ანაზღაურების მოთხოვნა საკაბელოებისაგან თანხედრაში და სრულ თანხედრაშია, როგორც დღეს მოქმედ კანონმდებლობაში, ანუ საქართველოს კანონმდებლობასთან, ისე საერთაშორისო აღიარებულ ნორმებთან და პრაქტიკასთან. აქვე აუცილებლად მოსახლეობას უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ ყველა ის არხი, რომელზეც დღეს ჩვენ საუბრობთ, უფასოდ დღესაც და მომავალში ხელმისაწვდომი იქნება. უფასოდ ქართული არხების მიღება მოსახლეობას ეგრეთ წოდებული სეთ-ტოპ ბოქსების მეშვეობით შეუძლიათ. ამ მოწყობილობის ღირებულება საშუალოდ 50 ლარია, მისი გამოყენება კი უფასო. ეს საშუალება მაშინ გახდება საჭირო საკაბელო ტელევიზიების მომხმარებლებისათვის, თუ მოლაპარაკება ვერ შედგება. საკაბელო ტელევიზიების კავშირმა დღეს კურიერთან სატელევიზიო ინტერვიუზე უარი თქვა. სოფელ სვირში მიწაში რუსთაველს ეძებენ. ამ რეპორტაჟმა შესაძლოა იმერული ეს